مرحبا أصدقائي، أنا إيكا كفستادزه. بدأت مؤخرا تعلم اللغة العربية بمساعدة بيكا كورشيا، ونجحت في ذلك بشكل جيد جدا لدرجة أنني بدأت. Mia grande simpatia e amore per Becca Corsia, non mi piace parlare in arabo. Penso che non mi si addica, ma credo che l'italiano mi debba stare molto bene. C'est pourquoi nous devons savoir ce qui se passe, pourquoi cela se passe, et surtout, quel devrait être le rôle de la Géorgie en tant que petit pays dans le contexte de ces immenses changements géopolitiques. C'est pourquoi ils doivent écouter. როგორც ნახეთ, ეს მე ვარ. ხმა ჩემია, ინტონაცია ჩემია და სამ ენაზე სრულყოფილად ვლაპარაკობ. სიამდვილეში ამენები და მხოლოდ ფრანგული ვიცი, მაგრამ სამწუხაროდ ფრანგულსაც ვერ ვლაპარაკობ ასე კარგად. ეს ყველაფერი გააკეთა ხელოვნურმა ინტელექტმა. არის ასეთი API, ტელეფონში შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ, ის ჩაიწერს თქვენს ავატარს, შეგისწავლით, თქვენ ხმა შეისწავლის, ინტონაცია შეისწავლის და შემდეგ ნებისმიერ ვიდეოს მისცემთ, ნებისმიერი შინაარსის ვიდეოს და ის თქვენთვის ასურველ ნებისმიერ ენაზე გითარგმნით. სხვა შორის ეს არაბული ვიდეო დავდე Facebook-ზე და სადღაც 100,000-მდე ნახვა მოაგროვა და ნამდვილად არ ვიცი ამ 100,000 ადამიანიდან რამდენმა დაიჯერა რომ არაბულს წყალივით ვლაპარაკობ. იმიტომ რომ ჩემმა მეგობრებმაც Facebook-ის კომენტარებში დამიწერეს რომ აი როდის ისწავლე არაბული, როდის გამოგრჩა და მე რო უთხარი რომ ხო მიწერია მეთქი ზემოთ რომ ეს ხელოვნურმა ინტელექტმა გააკეთა, მითხრას რომ იცი რა, აი მაგისთვის არ შეგვიხედია, არ წაგვიკითხავს და უბრალოდ შთაბეჭდილების ქვეშ აღმოჩნდით. მოგეთ ამ სახალისო ამბითად შეგვიძლია მოუყვეთ რამდენად დიდი შესაძლებლობები აქვს ხელოვნურ ინტელექტს და რაც მთავარია, როგორ შეუძლია მას ყველაფრის გაყალბება. შექმნას ყალბი ვიდეო, შექმნას შესაბამისად ყალბი ილუზორული რეალობა, რომელსაც ყველა თქვენგანს დააჯერებს. მაგრამ ყველაზე საშიში არის ის, რომ როგორ შეუძლია ხელოვნური ინტელექტი გამოიყენოს იმ ჯგუფმა, რომლის ხელშიც არის კონცენტრირებული ძალიან დიდი ფული, დიდი ძალაუფლება და რაც მთავარია, ეს ინოვაციები თავად. ჩვენ ხელოვნურ ინტელექტზე ბევრ გადაცემას ჩავწერთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოაზროვნე დღეს ფიქრობს, რომ ხელოვნური ინტელექტი არის სამყაროსთვის ყველაზე დიდი გამოწვევა ახლა. რომ ის შეიძლება ეგზისტენციალურ საფრთხეთაც კი მივიჩნიოთ, ამიტომ არა ამერიკა-ჩინეთის დაპირისპირება, არა ბირთვული ომი, არამედ სწორედ ხელოვნური ინტელექტია ყველაზე დიდი პრობლემა და გამოწვევა. ჩვენ ვილაპარაკებთ ამ თემაზე სხვადასხვა კუთხით, მათ შორის რა პროფესიებს ემუქრებათ საერთოდ გადაშენება, ეს საინტერესო უნდა იყოს სტუდენტებისთვისაც, პროფესიის არჩევის დროს, მაგრამ დღეს მინდა კონცენტრირდეთ აი იმ თემაზე, რომელიც დავაანონსე წინა გადაცემაში, ტექ ოლიგარქიაზე, Silicon Valley-ის იმ ძალიან დიდი ძალაუფლების მქონე ადამიანებზე, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ დროა უკვე პოლიტიკური ძალაუფლება მოიპოვონ და რაც მთავარია, მათ აქვთ იდეოლოგია. ყველამ კარგად იცით, რასაკვირველია მასკი, ყველაზე ცნობილი ფიგურა, მაგრამ მასკის მიღმა არსებობენ კიდევ უფრო გავლენიანი ფიგურები, რომლებთაც აქვთ, როგორც თქვი, კონკრეტული იდეოლოგია და დღეს მე მინდა, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ საერთოდ ამ ხელოვნურ ინტელექტზე, მისგან წამოსულ გამოწვევებზე, როგორ შეიძლება ის გამოიყენონ პოლიტიკური ზემოქმედების ბერკეტად, როგორ შეიძლება შეცვალონ ამით პოლიტიკა და ასე შემდეგ. ამ თემაზე ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ თავისი თაობის, აი ნამდვილი ვარსკვლავი სანდრო შარაშენიძე, რომელმაც დაამთავრა ჩიკაგოს უნივერსიტეტი და ახლა PhD-ს აკეთებს სტენფორდის უნივერსიტეტში, სწორედ სტენფორდიდან ჩაგვერთვება სანდრო, ასევე სტუდიაში გვყავს მინდია არაბული, წერალი, სცენარისტი, მათ შორის ბექა ყორშიას სცენარისტი, თბილისის სტენდაპის წევრი, მარკეტოლოგი,
ხო? Copywriteri, მაგრამ ნუ სფერო ეგ არის. მაგრამ სანამ მინდიასთან დავიწყებთ საუბარს, ჯერ მოვისმენთ, მინდია ჩვენთან ერთად იქნება და ერთად მოვუსმენთ სანდრო შარაშენიძეს. მასთან დავიწყებთ საუბარს პროექტ 2025-ზე, რომელზეც შეიძლება ბევრ თქვენგან სმენია და მე ვიცი, რომ ბევრ თქვენგანს ეს თემა ძალიან აინტერესებს, ამიტომ დღეს ამ მიმართულებით ძალიან ბევრ თემას ამოვწყურავთ. მანამდე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს არის YouTube პლატფორმა მისმინე, სადაც ჩვენი გადაცემები იდება. ძალიან დიდი მადლობა იმ გამოხმაურებისთვის, რომელიც ამ ერთი კვირის განმავლობაში გქონდა. ყურადღების წავიკითხეთ თქვენი კომენტარები, თქვენი რჩევები, მათ შორის რჩევა ჩემთან, რომ ცოტა უნდა ვილაპარაკო, მაქსიმალურად შევეცდები. ასე იყოს, ნუ ყოველ შემთხვევაში შევეცდები მაინც. და ეხლა დავიწყებთ საუბარს სანდროსთან და შემდეგ როგორც გითხარით, გადავალთ მინდიასთან. ვიწყებთ საუბარს სანდრო შარაშენიძესთან, რომელიც ეხლა სტენფორდიდან ჩაგვერთვება. სანდრო, მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. ცოტა ადრე არის სტენფორდში და დიდი მადლობა, რომ ჩვენი გულისთვის ასე ადრე გაიღვიძე. მოკლედ, ჩვენ ვისაუბრებთ ეხლა ტექ ოლიგარქიაზე, რომელიც რეალურად ძალიან სერიოზულ საფრთხეთ ჩანს. მაგრამ რადგან ტექ ოლიგარქიას უკავშირებენ პროექტ 2025-ს, რომელზედაც დღეს ყველა ანალიტიკოსი ამბობს, რომ ძალიან სერიოზულად უნდა მიუდგეთ ამ პროექტს და მივადევნოთ თვალი. Project 2025 will destroy America. Look it up. მოდით ჯერ ვილაპარაკოთ რა არის ეს პროექტი 2025. ეს არის Heritage Foundation-ის, არის ასეთი კონსერვატორული think tank-ი, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც სხვა კონსერვატორულ ორგანიზაციებთან ერთად შეიმუშავა გეგმა თუ რა უნდა გააკეთოს ტრამპის ადმინისტრაციამ და ამ გეგმაში არის ფედერალური ბიუროკრატიის შემცირება, აღმასრულებელ შტოზე კონტროლის გაძლიერება და მემარცხენეების დღის წესრიგის გაუქმება სხვადასხვა სფეროში, მაგალითად კლიმატის ცვლილება, განათლება, LGBT უფლებები და ასე შემდეგ. ეხლა ისტორიული პერსპექტივიდან რო შევხედოთ და უბრალოდ ესეც მინდა ეს კონტექსტიც გავიაროთ, ამერიკაში მთავარი თემა დებატების იყო ან ფედერალიზმი, ანუ ფედერალური ხელისუფლება უფრო დიდი უნდა ყოფილიყო, უფრო ძალაუფლება უფრო დიდი უნდა ქონოდა თუ შტატებს და მეორე ასევე უკიდურესად მნიშვნელოვანი სადისკუსიო თემა იყო მთავრობა უნდა ყოფილიყო პატარა თუ დიდი და უკვე მე-20 საუკუნიდან განსაკუთრებით რესპუბლიკელები ითხოვდნენ რომ მთავრობის ზომა დაპატარავებულიყო, ამ პირობას დებდა ყველა, მათ შორის ეიზენჰაუერი, რეიგანი, მაგრამ პირობა ვერ შესრულდა რესპუბლიკელების აი ესეთი თქვათ უფრო კონსერვატიული ფრთა ყოველთვის უკმაყოფილო იყო იმ განხორციელებული რეფორმებით რომელიც ამ მიმართულებით ტარდებოდა და ერთი შეხედვით იმის მოთხოვნა რომ ბიუროკრატია უნდა შემცირდეს აი კონსერვატორების მხრიდან თითქოს ნორმალურია და არაფერი ამაში განსაკუთრებული არ არის მაგრამ მარტო ეს არ არის პროექტი 2025 მოდი გავიაროთ რა აქცევს ამ პროექტს ამ გეგმას ასეთ მნიშვნელოვნად და რატო უკავშირდება ის ტექ ოლიგარქიას. კი ბატონო. და როგორ? მადლობა გამოწვევისთვის და მივესალმები მაყურებელს. რომ გადავიდეთ ამ თემაზე. პროექტი 2025 საჭირო გახდა ერთი მთავარი მიზეზის გამო. ეს არის რომ 2016 წელს ტრამპმა გაიმარჯვა არჩევნებში, მან საერთოდ არ იცოდა რა საკეთებდა. ანუ არ ქონდა მკაფიო გეგმა იმისა თუ რა რეფორმები უნდა რომ გაეტარებინა, ვინ იქნებოდა მის გარშემო, ვინ იქნებოდა გუნდი და ასე შემდეგ. ეს სერიოზული პრობლემა ჰქონდა მაშინ ადმინისტრაციას. ამ ადმინისტრაციაში ეს უნდა იყოს სხვანაირად. ამას ფიქრობდნენ უკვე 24-ში, რომ ჭირდება უკვე წინასწარ გააწერილი რეფორმები, რაც გავატარებთ და ასე შემდეგ. მათ შორის მიხვდა რომ ერთი კი სტანდარტული რესპუბლიკური გეგმები ჩვენ გვაქვს, რომ შევამციროთ მთავრობის ზომა, მაგრამ ბევრ გეგმასთან ეს ბოლომდე თავსებადი არ არის. უფრო კონკრეტულად რა გულისხმობ ამაში? ბევრ ტრამპის მიზანს ესაჭიროება პირიქით დიდი მთავრობა და ბიუროკრატიაზე უფრო მეტი კონტროლი. მაგალითად, ახლა არასაცილობენ არლეგალი იმიგრანტების დეპორტაციას, ამას ვერ გააკეთებს მცირე მთავრობა. შენ ჭირდება პირიქით ბევრი საიმიგრაციო აგენტი, რომელიც ადგება ადამიანებს იპოვის, ვინც არლეგალები არიან და დაადეპორტებს ქვეყნიდან. ამას მცირე მთავრობა ფუნდამენტურად ვერ აკეთებს. თუმცა 2025-ში
არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი. რომ რაღაცა შეიძლება აუქმებდე რიგს აგენტუებს, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი, რომ პრეზიდენტი არის აღმასრულებელი რგოლის მეთაური. და შესაბამისად, რადგან მეთაური არის აღმასრულებელი რგოლის, ანუ სრული კონტროლი უნდა ჰქონდეს მას აღმასრულებელ ბიუროკრატიაზე. ეს პრინციპულად განსხვავდება მისგან, რაც ბოლო, არ ვიცი, 50 წელი ამერიკაში ხდება. ბოლო 50 წელია ამერიკაში ნებისმიერ დეპარტამენტში მუშაობს უამრავი ადამიანი, რომელიც იქ არიან როგორც დემოკრატიული პრეზიდენტების დროს, ასევე რესპუბლიკელი პრეზიდენტების დროს. და ისინი თავიანთ საქმეს აკეთებენ, იმის და მიუხედავად თუ სხვა რა ხდება ქვეყნის პოლიტიკაში. ამიტომაც ნაწილი ამერიკის პოლიტიკის უბრალოდ რაღაც შოულებრივი საჯარო მოხელეების მიერ დგინდება, როგორც საქართველოში ხდებოდა დიდი ხნის განმავლობაში. მაგრამ თუ შენ მიგაჩნიო ეს ადამიანები არ ექვემდებარებიან იმ მიზნებს, რომელიც შენ გაქვს და ზუსტად ისე არ მოიქცევიან როგორც შენ პრეზიდენტს გინდა, მაშინ გიშდება სტიმული, რომ ესენი გააგდო, მოიყვანო სულ შენი ხალხი, რომ შენი მიზნებისთვის გამოიყენო. ეს არის პროექტი 2025-ში მთავარი მუღამი. რომ ჩვენ არათუ ბიუროკრატიას უბრალოდ ვამცირებთ, არამედ რაცაც ვტოვებთ, იმაზე სრულ კონტროლს ვაძლევთ პრეზიდენტს, რათა მან უკეთ გამოიყენოს თავისი მიზნებისთვის. ეს და დაახლოებით ეხლა ხდება ესე, როცა იუსტიციის სამინისტროს მაგალითად მთლიანად გაკონტროლება უნდა, როცა სასამართლო შტოს მთლიანად გაკონტროლება უნდა და ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი ბრძოლა მიმდინარეობს სასამართლო შტოსა და პრეზიდენტის ინსტიტუტ შორის, მოდი ესე ვთქვათ, და ეს იქნება ალბათ გადამწყვეტი ბრძოლა, ხო? კი ბატონო, ამ წამს სერიოზული კონფლიქტი დაიწყო, იმიტომ რომ დეპორტაცია მოხდა ერთ-ერთი იმიგრანტის, რომელზეც სასამართლო ბრძანება გასცა, რომ დაბრუნდეს ამერიკაში. იმიტომ რომ მისი დეპორტაცია არ მოხდა ლეგალურად. იგი ამ წამს არის ელ-სალვადორში. ელ-სალვადორის პრეზიდენტი ამერიკაში იყო 2 დღის წინ და ერთ გვერდზე ეჯდა ტრამპს და ორივემ თქვეს, რომ ბუკელელემ თქვა, რომ მე ვერ დავბრუნებას ამერიკაში, ტრამპმა თქვა, რომ მეც ვერ წამოვიყვან იქიდან. და ეს არის მის მიუხედავად, რომ უზენამა სასამართლომ დაამტკიცა ქვედა რგოლის ინსტანციის ბრძანება, რომ ეს ადამიანი დაბრუნებულიყო ამერიკაში. ამიტომაც რაღაც ნიშნები გამოიკვეთა შესაძლო კონსტიტუციური კრიზისის. და ამის რაღაც ესკალაციას ელოდება ამ წამს ყველა. კი, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი თემა. მოდი, ეხლა დავბრუნდეთ აი ძალიან საინტერესო თემას, ჯერ ტექ ოლიგარქებზე ვილაპარაკო და მერე რამდენად სახიფათოა ამ ტექ ოლიგარქების ხელში ხელოვნური ინტელექტი, რომელიც ისედაც ძალიან დიდ ხიფათს წარმოადგენს. მოკლედ, ყველა იცის მასკი, ის არის ყველაზე პოპულარული ფიგურა დღეს ალბათ მსოფლიოში, თუმცა განსხვავებით წარსულისგან, დღეს არის მისი პოპულარობა ძალიან უარყოფითი პოპულარობა აქვს, მისი ამ პოპულარობის დაცემამ გამოიწვია მისი ასევე ქონების შემცირებაც, მაგრამ ის მასკი არის ერთ-ერთი იმ ტექ ოლიგარქებს შორის, რომლებსაც დღეს აქვთ უზარმაზარი გავლენა ამერიკის ადმინისტრაციაზე და იქ მათ ყავთ თავიანთი კაცი ჯეიდი ბანსის სახით, რომელიც სწორედ მათი გავლენების წყალობით მოხვდა ტრამპთან, თორე ჯეიდი ვენსი ჩვენ გვახსოვს 2016 წელს როგორ განცხადებებს აკეთებდა ტრამპის საწინააღმდეგოდ, ის ტრამპს ფაშისტს ეძახდა, თუმცა ყველაფერი შეიცვალა, როდესაც შეხვდა პიტერ ტილს. და ეხლა დავიწყოთ იმაზე საუბარი, ვინ არის პიტერ ტილი, ანუ ეგრეთ წოდებული PayPal მაფიას ერთ-ერთი ყველაზე მთავარი წევრი, რომელმაც PayPal-ი მათ შორის მასკთან ერთად დაარსა. კი ბატონო, პიტერ ტილი არის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პერსონაჟი ამ მემარჯვენე ფრთიდან. უკვე, არ ვიცი, ძალიან დიდი ხანი არის ცნობილი ლიბერტარიანელი და 20 წლის წინაც იგი წერდა სტატიებს იმის შესახებ, რომ მისი აზრით დემოკრატია და თავისუფლება არ არის ერთმანეთთან თავსებადი. და ცოტათი მიდრეკილება ჰქონდა, ამიტომაც მას ყოველთვის ნაკლები დემოკრატიისკენ, მეტი ავტორიტარიზმისკენ და თან აი ამ მემარჯვენე ფლანგზე ითვლებოდა ყოველთვის ერთ-ერთ ყველაზე გონიერ, ჭკვიან და რაღაც სტრატეგოს პერსონაჟად. PayPal-ი შექმნა ილონ მასკთან ერთად და დევიდ სექსთან ერთად თავის დროზე. იყო მარკ ზუკერბერგის ერთ-ერთი პირველი დამფინანსებელი, Facebook-ის ერთ-ერთი angel investor-ი ესე ქვია. Drop the just Facebook. It's cleaner. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 2016 წელს, როცა ტრამპი იყო სრულიად არაპოპულარული ელიტებთან და არავინ მას სერიოზულად არ უყურებდა,
პიტერ ტილი იყო ერთადერთი ალბათ აი ამ სერიოზულ ადამიანებს შორის ბჭყალებში, ვინც ტრამპს დაუჭირა მხარი. ანუ ძალიან მარტივი რაღაცა იფიქრა მან, რომ შემიძლია ტრამპს დაუჭირო მხარი, თუ ვერ მოიგებს არჩევნებს, ვერ მოიგებს და რა ვქნა ახლა, ვიღაცები გამაკრიტიკებენ. მაგრამ თუ მოიგებს არჩევნებს, მე ვიქნები ალბათ ერთადერთი ტიპი აი ამ ფლანგიდან, რომელიც მას ხარს უჭერს და ბევრად მეტი გავლენა მექნება, ვიდრე სხვა შემთხვევაში მექნებოდა. ეს მარტივი გათვლა გააკეთა მან 2016 წელს და 2016-დან 20-მდე მას მუდმივად ხაზი ჰქონდა ადმინისტრაციაზე. პიტერ ტილის წყალობით, შემდგომ რომელმაც თავის დროზე ხელი შეუწყო JD Vance, რომ მოხვედრილიყო ამ ტექ სამყაროში, თავისთან დაასაქმა, მისი წყალობით JD Vance დღევანდელი ვიცე-პრეზიდენტი გახდა თავიდან სენატორი. $15 მილიონი ზონაცია მისცა მან მის კამპანიას და როცა სენატორობა სურდა Vance. და ესე ითვლება, რომ მისი შექმნელი არის ნაწილობრივ. და რომ იგი დაეხმარა სერიოზულად, რომ მოხვედრილიყო ამერიკის ადმინისტრაციაში. ანუ, რომ დავალაგოთ. პიტერ ტილი, ესე უნდა შეხედოთ რა, ეს არის რაღაც ტექ სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ადამიანი, იმიტომ როგორც მასკთან, ასევე ცუკერბერგთან და ყველა სერიოზულ ადამიანთან ამ სფეროში მუშაობდა. ის არის, ვინც აღმოაჩინა JD Vance ხელი შეუწყო, რომ მოხვედრილიყო მთავრობაში და აქვს ძალიან აი ანტიდემოკრატიული ტენდენციები. იმიტომ რომ მიეშთი რომ დემოკრატია არის საფრთხე თავისუფლებისთვის. ეს არის თავისუფლების რითიხსნის ამას, მოდი ეს როც აუხსნათ ჩვენს მაყურებელს და აქვე შემოვიყანოთ კურტის იარვინი, რომელიც არ არის მილიარდერი, მაგრამ ის არის ფილოსოფოსი და სწორედ იარვინის იდეების გავლენაც ძალიან დიდი იყო ტილზე და ისინი დღეს აი ხო ტანდემში არიან. ხო, არსებობს ასევე ეგეთი პერსონაჟი კურტის იარვინი, კი, რომელიც აი რომ დაგუგლოთ, ნახოთ ფოტო და მოусმინოთ, მიხვდებით, რომ აი რაღაც ისეთივე პერსონაჟი არის დაახლოებით როგორც დუგინი სიტყვაზე. ან კურტის იარვინი არ არის ადამიანი, რომელიც რაღაც ტრამპს ელაპარაკება და ტრამპზე აქვს გავლენა ან რაღაცა მსგავსი. მაგრამ იარვინს ბევრი ადამიანი კითხულობს და მე მათ აზრებზე ის გავლენას ახდენს. და რას ფიქრობს იარვინი? იარვინი ფიქრობს, რომ დემოკრატია არის ცუდი. დემოკრატია არის ცუდი ბევრი მიზეზის გამო და რომ არსებული ინსტიტუციები, როგორც უნივერსიტეტები, სახელმწიფო, მედია, ასე შემდეგ, ყველაფერი არის რაღაც ამბავში დამნაშავე და კატასტროფისკენ მივექანებით და საჭირო აი რომ სამყარო იმართებოდეს მონარქიული პრინციპებით. ანუ ქვეყანას არ უნდა ყავდეს პრეზიდენტი, რომელიც არის არჩეული ხალხის მიერ ან რაღაცა მსგავსი, ქვეყანას უნდა ყავდეს აღმასრულებელი დირექტორი. ქვეყანა უნდა იმართებოდეს ისევე როგორც კომპანიები იმართება. და რომ სწორი მართლობის მოდელი არის როგორც აი სინგაპურში ქონდა ლი კუან იუს. ანუ მას წარმოუდგენია რომ ესეთი რაღაცა ფილოსოფოსი მეფე უნდა ყავდეს ქვეყანას, რომელიც ფაქტიურად სრული კონტროლი აქვს ყველაფერზე და რასაც უნდა იმას აკეთებს. რომ დაფიქრდეთ, აქ არის რაღაცა მკაფიო კავშირი პროექტი 25-ის იდეასთან. რომ არა ის რომ სახელმწიფო ინსტიტუტები ბოჭავს პრეზიდენტს და აგრძელებენ იმის კეთებას რაც ისაც აკეთებდნენ, არამედ ის რომ პრეზიდენტს აქვს სრული კონტროლი აღმასრულებელ ფლანგზე. რაღაც აშკარა კავშირი არ მორიდია შორის. კურტის იარვინი თვითონ ამბობს და ტილი არ უარყოფს, რომ ტილი, მის მხარეს არის. ესე იძახის, რომ აი სრულიად რაღაც გააგებული აქვს ყველაფერი პიტერ ტილსო. JD Vance ამბობს, რომ მათ არ აქვს კომუნიკაცია, რომ მხოლოდ ერთხელ ყავს გაცნობელი, თუმცა გასაგები რაღაც ტილის გავლით მისი იდეები მასე ნაწილობრივ აშკარად ითარგმნა. და სავარაუდოდ JD Vance, რომელიც ხშირად კითხულობს აი მსგავს ბლოგერებს, იმიტომ რომ Twitter-ზე ძალიან ხშირად ვხედავთ ხოლმე JD Vance ჩვეულებრივ ადამიანთან შედის ხოლმე კომუნიკაციაში და აფოლოვებს ძალიან ბევრ მსგავს რაღაცა ბლოგერ ინტელექტუალს. აშკარად აკითხული ჩვენ გვახსოვს ნილ ფერგიუსონთან, ცნობილი ისტორიკოსთან, რომელსაც მე ხშირად ვახსენებ ხოლმე ჩვენ გადაცემაში, როგორ შევიდა კომუნიკაციაში უკრაინის თემაზე და მის ნილ ფერგიუსონი არის დღეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ისტორიკოსი, მან არის სტენფორდში ჰუვერის ინსტიტუტშიც და თქვა რომ ეს არისო ინტელექტუალური ნაგავი, რასაც წერო და შემდეგ ქონდა დიდი დისკუსია ამ თემაზე და ნილ ფერგიუსონი ამბობდა რომ მე ეს კომუნიკაცია ნორმალურად დამთავრდაო. კი, ეგეთი ეპიზოდი იყო, რომ რაღაც ნილ ფერგუსონთან შევიდა JD Vance კომუნიკაციაში და უცახა გლობალისტი და რაღაც ცუდი კაცი მარტივად რომ თქვა. მოთხა რომ შენ არის ადამიანების ბრალია, რომ ახლა უკრაინაში ომი მიმდინარეობს და ასე შემდეგ. ანუ ესეთი გამოხტომები
ჯედივენს ახასიათებს. აქამდე ამერიკის ვიცე-პრეზიდენტი არასოდეს არ იკადრებდა, რომ აი ვინმე პროფესორთან დაიწყო Twitter-ზე კამათი. ცოტა წარმოუდგენელი აზრი არის ეს რა, მაგრამ როგორც წესი, აი ამ ტექ მემარჯვენე ჯგუფისთვის ეგ ძალიან მიღებული კომუნიკაციის ფორმა არის. მათ მოსწონთ არა უფრო ესეთი ჭყალებში რომ ვთქვათ რა, ხალხთუხიანი ადამიანი, რომელიც რაღაც ზემო ხალხთან არის, მაგრამ ცოტა უფრო მაღლა, არა ეგეთი პერსონაჟი, არამედ უფრო ესეთი პერსონაჟი, რომელიც მიდის და ყველას ეკამათება და ჭყალებში ცდილობს რომ მიწასთან გაასწოროს. ეს ძალიან რაღაც ესეთი მისაღები ეთიკა არის აი ამ ჯგუფისთვის რა, ილონ მასკისთვის, სტილისთვის, ცუკერბერგისთვის ასე შემდეგ. ცოტა უფრო კონფრონტაციული, იმიტომ რომ მიდიხარ და ეჭხუბები. და აი ვენსი მაგას ძალიან კარგად განასახიერებს. ანუ სწორი ფიგურა, რომელიც აირჩიეს როგორც პოლიტიკური ბერკეტი და პოლიტიკური ფიგურა თავის ძალაუფლების განსახორციელებლად. ასე გამოიყურება დღეს ეს იერარქია, ხო? შეიძლება ესე თქვა, ანუ ეს ცალკე სადო ნაწილია, იმიტომ რომ ჯედი ვენსი თავის მხრივ ბოლომდე არ ექვემდებარება იმ მიზნებს, რა მიზნებიც აქვს აშკარად ტექ მემარჯვენეებს. მოდი, ამაზე რო ცოტა ვილაპარაკოთ ამ ჯგუფს რა სურს და ვენსი სად არის, ხო? იმიტომ რომ ეს ტექ მემარჯვენეები ვინც არიან, ილონ მასკი, დევიდ სექსი, ასე შემდეგ, როგორც წესი, არიან უფრო მოლიბერტარიანელო პერსონაჟები, ეკონომიკურად ძალიან მემარჯვენეები, სურთ თავისუფალი ბაზრები, სურთ მეტი თავისუფალი ვაჭრობა, ნაკლები რეგულაციები, ნაკლები გადასახადები, მოსწონთ როგორც მინიმუმ როცა მაღალი უნარჩვევების მქონე ადამიანების იმიგრაცია ხდება და განათლებული ადამიანები შედიან ამერიკაში. და ეს ბოლომდე თავისებადი არ არის დღევანდელ რესპუბლიკურ პარტიასთან, მათ შორის ბევრ ტრამპის იდეასთან, ხო? ტრამპი რას აკეთებს? ტრამპი ტარიფებს უწესებს ევროკავშირს და ტარიფებს უწესებს ჩინეთს და ასე შემდეგ. რაც მასკისთვის ფინანსურად ძალიან წამგებიანი არის. ეს ერთი. მეორე, როცა ეს ყველაფერი დაიწყო, მასკმა პირადადაც თხოვა ტრამპს, რომ თხოვ შეწყვეტე ტარიფებიო, ტრამპმა უარი უთხრა და შემდგომ მასკმა ვილაპარაკეთ ასევე ნავაროსა და მასკს შორის, ნავარო არის მრჩეველი ტრამპის ტარიფების საკითხზე, კი. კი, ტრამპს ყავს ეგეთი მრჩეველი ვაჭრობაში, პიტერ ნავარო, რომელიც ზულს ილონ მასკს. პიტერ ნავარო არის, აი როგორ აგიხსნათ, ეკონომისტებში თავისუფალი ვაჭრობის მომხრეობა არის რაღაც 99% 1%-ზე რა. ძალიან იშვიათია რომ ეკონომისტები ნახო, რომელსაც ტარიფები მოსწონს. პიტერ ნავარო არის აი მაგ 1%-ის 1%. ეს არის ტრამპის მრჩეველი ამ თემაში და ილონ მასკი ჩვეულებრივად ლანძღავს და აგინებს მას Twitter-ზე. ეძახის სურვილს, ეძახის შტერს, არანაირი აზრი არ აქვს მის მოსმენას და დასცინი ძალიან აქტიურად. ანუ იკვეთება რომ რაღაცა მკაფიო დაპირისპირება არის ახლა ტრამპის ადმინისტრაციაში ამ ორ ჯგუფს შორის. ერთი ჯგუფი არის პიტერ ნავარო და ტრამპის აი რაღაცა ჯგუფი, მაგალითად სტივენ ბანონი, რომელიც არის ბრაიტბარტის დამფუძნებელი. სანდრო, აი ბენონთან დაკავშირებით მინდა კითხო, ძალიან საინტერესო აქაც დაპირისპირება, იმიტომ რომ სტივ ბენონი რომ გავიხსენოთ, ეს არის იდეოლოგი, მემარჯვენეების იდეოლოგი, ულტრამემარჯვენეების იდეოლოგი, რომელიც არა მარტო ვთქვათ ამერიკაში ცდილობს ხალხის აზრის შეცვლას, არამედ მთელ ევროპაში ტურები აქვს მუდმივად და ცდილობს გაერთიანებას მემარჯვენეების. და არის ესეთი ულტრამემარჯვენეების იდეოლოგებში ერთ-ერთი ფიგურა, მაგრამ მას ძულს ტექ ოლიგარქები. ისინიც მემარჯვენეები არიან, ესეც მემარჯვენეა, ხო? ამბობს, რომ რაღაცა თეორია აქვს, შეთქმულების თეორია, რომ ამ ოლიგარქებს შემოყავთ უცხოელი მიგრანტები, ამ შემთხვევაში მაღალკვალიფიციური, სპეციალურად იმიტომ, რომ ფასები დააგდონ და არ ამუშაონ ამერიკელები. კარგი, მოდი ორი წუთი ვილაპარაკებთ რესპუბლიკურ პარტიაზე და მე მგონი კარგი უფრო გასაგები გახდება რა ხდება ზოგადად ამ საკითხში. ამერიკაში პარტიები კოალიციები არიან, მარტივად ვთქვათ. ანუ არ არის მკაფიო იდეოლოგია, რომელსაც ყველა მხარს უჭერს პარტიაში. დემოკრატების ესეა, რესპუბლიკელებში მით უმეტეს ესე არის. ერთი 30 წლის წინ მაგალითად რესპუბლიკური პარტია ერთიანებდა ძირითადად სამ ჯგუფს. ერთი იყო ნეოკონსერვატორები, რაღაცა ჯორჯ დაბლიუ ბუში პირობითად, მეორე იყო ქრისტიანი კონსერვატორები და მესამე ლიბერტარიანელები. და რაღაცა საერთოს პოულობდა ეს სამი ჯგუფი. ტრამპის პერიოდში სერიოზული ცვლილება მოხდა და ლიბერტარიანელები რაღაც ამბავში ჩაანაცვლეს ამ ტექ მემარჯვენეებმა და ასევე ჩაანაცვლეს ნეოკონსერვატორები ამ პოპულისტმა მემარჯვენეებმა და იზოლაციონისტ მემარჯვენეებმა, რომელსაც განასახიერებს სტივენ ბანონი.
ამ ორ ჯგუფს ერთმანეთი ბზულს. იმიტომ რომ მიზნები არის სრულიად განსხვავებული. ერთის მიზანი არის უფრო თავისუფალი მიგრაცია, უფრო თავისუფალი ვაჭრობა, უფრო მეტად თავისუფალი ბაზარი, მეორეს მიზანი არის პროტექციონიზმი. მეორეს მიზანი არის რომ დაიცვან ამერიკელი, ამ მიზანს რამდენ დააღწევს ეს პოლიტიკა სხვა არის, მაგრამ იდეა არის რომ დაიცვან ამერიკელი მუშები, დაიცვან ამერიკელები მიგრაციისგან, შეწყვიტონ პროექტი თავისუფალი ვაჭრობა და დაუბრუნონ ამერიკა, უფრო 60-იან წლებს. ანუ იმ პერიოდს დაუბრუნონ ამერიკა, როცა წარმოება იყო ამერიკაში მთავარი. და ვიღაც ადამიანები ქარხნებში მუშაობდნენ და არა რაღაც მოსახურების სფეროში. და ეს ხალხი რაღაც ამბავში ტირის იმაზე, რომ ამერიკა აღარ არის ის ქვეყანა, რომელიც ადრე იყო, რომელშიც ადამიანები ქარხნებში მუშაობდნენ, მერე მიდიოდნენ სახლში და ასე შემდეგ. ბევრი რაღაცა არ მოსწონ თანამედროვე სამყაროში პრინციპულად. და მას აბრალებენ როგორც ვაჭრობას, ასევე იმიგრაციას და ბუნებრივია რომ ამ ჯგუფს არ უყვარს ტექნომარჯვენები, რომლებიც თავიდან ბოლომდე განასახიერებენ იმას, რომ წინსვლა, მეტი ტექნოლოგია, პირიქით ხელოვნურმა ინტელექტმა ჩაანაცვლოს ხა სამსახურები და ასე შემდეგ. პირიქით ყველანაირად მიუღებელი არის მათთვის ეს ჯგუფი. და ახლა სერიოზული დაპირისპირება. და აქ რო ჩავსვათ, ძალიან საინტერესოა JD Vance-ის როლი ამ საკითხში ისევ, იმიტომ რომ Vance, რომელიც მოდის ტექნომარჯვენეებისგან და მათი შექმნილი არის, თავისი ბუნებით უფრო აი ამ მეორე იზოლაციონისტურ ჯგუფში ჯდება. იმიტომ რომ მისი წიგნი რო წაიკითხოთ, აღმოაჩენთ რამდენ სტუწუნებს იმაზე, რომ აი მისი სადაც ცხოვრობდა, როგორ განადგურდა მისი სახლი, რომ რა ვაჭრობა, როგორი ცუდი არის ამერიკელი მუშებისთვის, რომ პროფკავშირები პირიქით კარგ საქმეს აკეთებდნენ, რაც რესპუბლიკელებისთვის მიუღებელი აზრი არის ხომ როგორც წესი, ხო? მათ პროფკავშირები და ესეც მემარცხენე პოლიტიკა არ უყვართ. JD პირიქით უყვარს. და პლუს არის ესე ანტიიმიგრაციონისტი. ანუ იმის მიუხედავად რომ JD Vance არის შექმნილი ტექ მემარჯვენეების მიერ, იგი ადმინისტრაციაში ლავირებს ამ ორ ჯგუფს შორის და თავისში რაღაც ამბავში ეს ადამიანი წინააღმდეგობას წარმოადგენს, ხო? არ იცი ზუსტად სად არის აი ამ ფლანგზე. და ეს დაპირისპირება მასში არსებობს იმდენად, რამდენადაც პარტიაში არსებობს. კი ბატონო, ეხლა სანამ გადავალთ ამ ხელოვნურ ინტელექტზე და ტექ ოლიგარქიის მიერ ამ ინტელექტის გამოყენებაზე და უზღავს შესაძლებლობებზე, რომელიც ხელოვნურ ინტელექტს აქვს, მანამდე მოდი დავსვათ ასეთი საინტერესო კითხვა. ესე იგი, Silicon Valley, რომელიც აი ინტელის ჯგუფის შექმნით გაჩნდა, ხო, რომელიც არის სან-ფრანცისკოს სამხრეთით, 60 თუ 70-იან წლებში ინტელის ჯგუფი შეიქმნა, იქ საწარმოი ჰქონდა და ნელ-ნელა ის განვითარდა ტექნოლოგიური მიმართულებით და გახდა ყველაზე დიდი ტექლაბების, ასე ვთქვათ, ადგილი. და აქ მოვიდნენ ახალგაზრდები, ასე ვთქვათ, საკმაოდ ნერდები, რასაც ეძახიან და დაიწყეს სტარტაპები და წლების განმავლობაში დიდი წარმატება ჰქონდა და საბოლოო ჯამში გახდნენ მილიარდერები და რაღაც პერიოდში ისინი დემოკრატები იყო. აი, მაგალითად, მასკის მაგალითზე ავიღოთ, ხო? მასკი იყო აბსოლუტურად განსხვავებული ტიპაჟი იმისგან, რაც არის დღეს. ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა ობამასთან. ბაიდენის ადმინისტრაციის დროს მისი სიმდიდრე ძალიან გაიზარდა. ჰქონდა ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, ხელშეკრულება დადებული სახელმწიფოსგან, იღებდა დიდ დახმარებას და სუბსიდირებას. და მისი ხედვებიც იყო საკმაოდ ესეთი დემოკრატიული და ლიბერალური. მაგრამ რაღაცა ერთ დღეს აღმოჩნდა, რომ მასკი ცალკე აბსოლუტურად სხვა პერსონაჟი გახდა, ულტრამემარჯვენე, რომელიც ხარს უჭერს ულტრამემარჯვენების მოძრაობას მთელ ევროპაში და ასევე უცებ სხვა ტიპაჟები გახდნენ, იგივე ცუკერბერგი, ბეზოსი, აი ეს ადამიანები, რომლებმაც უცებ მიხვდნენ, რომ ძალიან ბევრი ფული აქვთ და დროა რაღაცა ძალაუფლებაზე გავლენა მოახდინონ, პოლიტიკაზე გავლენა მოახდინონ და ამისი ყველაზე კარგი სურათ ხატი იყო მათი დასწრება ინაუგურაციაზე, ხო? მანამდე ასეთი რამ არ მომხდარა, რომ ინაუგურაციას ამდენი მილიარდერი ესწრებოდა, ხო? სხვა ტიპის არიან ეს აქ უფრო მეტი პოლიტიკოსები, უცხოეთი და მოწვეული სტუმრები და ასე შემდეგ იყვნენ როგორც წესი. აი რა მოხდა, რა ტრანსფორმაცია
განიცადეს, ესე რომ ვთქვათ, სილიკონი ველის ახალ ბიჭებმა რომ დაკაცდნენ მას შემდეგ. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ 90-იანებში და 2000-იან წლებში ყველანი ლიბერალები იყვნენ და დემოკრატიულ პარტიას უჭერდნენ მხარს. მე მგონი ფუნდამენტური არის ის თუ რა შეეცვალა ამერიკულ პოლიტიკაში და რა განიცადეს მათ, როცა ბრჭყალებში გაიზარდნენ. თავიდან ისინი წარმოადგენენ კონტრკულტურას, რომელიც იყო უფრო აი ესეთი ათეისტური, უფრო ლიბერალური, უფრო მეტად უჭერდა მხარს პირობითად რაღაცა. LGBT თემის უფლებებს, აბორტს, სტანდარტულ სოციალურად ლიბერალურ საკითხებს. ეს საკითხები დომინირებდა ამერიკის შიდა პოლიტიკაში 2000-იანებში და იქამდე. მაგრამ რაც უფრო წინ წავიდნენ ამერიკული პოლიტიკა შეიცვალა. როცა შეიცვალა რესპუბლიკური პარტია და ეს აღარ იყო უკვე 2016-ის მერე, როცა ტრამპი მოდის, ეს ქრისტიანი რესპუბლიკელები რაღაც ამბავში უკან წავიდნენ და მათი გავლენა მნიშვნელოვნად შემცირდა რესპუბლიკურ პარტიაში, ეს კონტრკულტურაც გაქრა. ანუ ხალხმა შეწყვიტა დებატი ათეიზმზე და რელიგიაზე, ხო? რომელს საკითხშიც ეს ტექბროები ყველანი უფრო ლიბერალების მხარეს იყვნენ. ხალხმა ნაწილობრივ მაინც შეამცირა ლაპარაკი რაღაც გეი ქორწინებაზე. და მივედით ისეთ ეტაპამდე, როცა აი ტრამპი არ იძახის არაფერს გეი ქორწინების წინააღმდეგ. ამ რაღაც LGBT თემის საკითხში უფრო ტრანსების უფლებებმა წამოეწია წინ, რომელშიც მათ ცოტა სხვანაირი პოზიცია ჰქონდათ და უფრო კონსერვატიული პოზიცია დაიკავეს. მეგონი აი ეს არის ერთი ნაწილი. ამერიკის პოლიტიკაში რაზე შეიცვალა კონცენტრაცია. და მე ალბათ სამ ნაწილად დავყოფდი. რის გამო წავიდნენ ესენი უფრო რესპუბლიკელების მხარეს. პირველი არის, რომ დემოკრატებს თვითონ არ მოსწონთ როგორც წესი მილიარდერები. იმის შემდეგ რაც გამოჩნდა ბერნი სანდერსი და მან დაიწყო ლაპარაკი იმაზე, რომ მილიარდერები არიან ცუდი, მილიარდერებს გადასახადები უნდა გაუზარდოთ, ისინი ქმნიან ოლიგარქიას და ასე შემდეგ. რაღაც თვალსაზრისით გასაგებია ილონ მასკი და ცუკერბერგი თუ ხარ და უყურებ იმას, რომ შენზე ლაპარაკობს პარტიის ერთ-ერთი მთავარი სახე, რომ შენ ხარ ცუდი, გიჩნდება დისკომფორტი და არ გინდა ამ ხალხთან ყოფნა. ეს არის პირველი მომენტი. და ეს ტექნოლოგიები როგორც საკმაოდ ემოციური პერსონაჟები არიან ყველანი, იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდობაში იშოვეს ფული და შეშოული არიან რომ მათ გარშემო ყველა ძალიან კარგად ეპყრობა და ყველა მეგობრულია მათ მიმართ, იმიტომ როგორც მილიარდერებს შევიათ, ხო, მათ გარშემო როგორც ასე ყველა კარგად უნდა ექცეოდეს. და როცა შენ გლანძღავენ და იძახიან რომ მეტი გადასახადები უნდა გადაიხადო და შენ არ უნდა არსებობდე, იმიტომ რომ მილიარდერი ხარ, ნუ დისკომფორტი არის. ეს პირველი. მეორე ნაწილი რა მოხდა? დანაშაულის საკითხი. აი კოვიდის პერიოდში, როცა მოხდა ჯორჯ ფლოიდი როცა მოკლეს და იყო ამის გარშემო პროტესტები. განსაკუთრებით გაუარესდა დანაშაულის თვალსაზრისით სიტუაცია სან-ფრანცისკოში და სილიკონის ველის ტერიტორიაზე. მოდიმოდ იყო კადრებით, როგორ შევარდებოდნენ ადამიანები რაღაც ტექ მაღაზიებში და მოიპარავდნენ ნივთებს. და მათ იგრძნეს, რომ უსაფრთხოდ არ არიან. და ეს ძალიან სერიოზული პრობლემა იყო, რომ დემოკრატები ვერ მართავენ ნორმალურად ამ ქალაქს და დანაშაულის საკუთრების დაცვა, რაღაცა, სიოცხლის დაცვა ეს ფუნდამენტურ რაღაცებს ვერ აკეთებენ და კიდევ უფრო მეტად რაღაცა ცუდი დამოუკიდებლობა გამოჩნდა დემოკრატების მიმართ. და მესამე ეს იყო ხელოვნური ინტელექტის რო დაუბრუნდეთ, ხელოვნური ინტელექტის საკითხი. არის ეგეთი ადამიანი მარკ ანდრისენი, რომელმაც 90-იან წლებში შექმნა მან Netscape ნავიგატორი, ეგეთი ბრაუზერი იყო, ვიარ მახსოვს, შეიძლება ვიღაცებს ახსოვთ ვინც ისმის. ესეც ერთ-ერთი ცნობილი ტიპი არის ამ ტექ მემარჯვენეებს და ტექ პროებს შორის. მარკ ანდრისენი ერთ-ერთი მთავარი ადამიანი იყო, ვინც ბაიდენის ადმინისტრაციას ესაუბრებოდა ხელოვნური ინტელექტის საფრთხისა და შესაძლებლობების შესახებ. და ძალიან დიდი მომხრე იყო ეგრეთ წოდებული აქსელერაციონიზმის, ანუ რომ მაქსიმალურად ავაჩქაროთ ხელოვნური ინტელექტის შექმნა და განვითარება, რათა ჩვენ მოუგოთ ჩინეთს ამ ბრძოლაში და ამერიკა წინ წავიდეს და განვითარდეთ. ილონ მასკიც მეტნაკლებად ამ აზრზე არის. იმის მიუხედავად რომ მასკი ცოტა უცნაური პერსონაჟია და მას თვითონ გონია რომ ხელოვნური ინტელექტი ყოველას მოკლავს, ამავდროულად ფიქრობს რომ საფრთხე უნდა განმავითაროთ. იგივე აზრი არის ცუკერბერგიც. შესაბამისად, როცა ანდრისენი ხვდებოდა ბაიდენის ადმინისტრაციას და ადმინისტრაციაში ეუბნებოდა რომ ჩვენი გეგმა არის რომ რაღაც ეტაპზე მთავრობამ დაიწყოს გაკონტროლება ხელოვნური ინტელექტის რაღაც განვითარების, იგი შეანელოს და გადაწყვიტოს რა როგორ მოხდება, ძალიან დიდი დისკომფორტი იყო მათთვის. რომ ანუ მთავრობა აპირებს აქ შემოვიდეს, წაგვართვას ჩვენ კონტროლი და თვითონ გააკეთონ რაღაცეები. და თან ესენი აღვიქვენ რომ დემოკრატები არიან უმაქნისები, ვინც იმას ვერ აგვარებენ რომ სან-ფრანცისკოში რაღაც მაღაზიებს არ ძარცვავდნენ ქურდები. როცა შენ ეს ახმა გაქვს სოფლიოსი,
მაგ მომენტში შენთვის ბუნებრივი ჩდება, რომ მეორე მხარეც გადახვიდე. მით უმეტეს მეორე მხარეს არის ტრამპი, რომელიც შენ აღქმაში არის სვალებადი პერსონაჟი, რომელსაც შეგიძლია რომ გავლენა მოახდინო. იმიტომ რომ ტრამპს ძალიან უყვარს რაღაცა ელიტები, ძალიან უყვარს ისეთი პერსონაჟები, როგორც ილონ მასკი არიან და ესენი ფიქრობდნენ, რომ აი ჩვენ თუ აქ მივალთ, გავლენას მოახდენთ მათ ადმინისტრაციაზე და ბევრად მეტი პროგრესი გვექნება. თან ტრამპის მიზანი თუ არის რომ ჩინეთს მოუგოს და ჩინეთს ეჩხუბოს, მოდით ჩვენ მივალთ, ვილაპარაკებით, რომ აი ხელოვნური ინტელექტი არის ახალი ბრძოლის ფრონტი და აქ უნდა მოუგოთ ჩინეთს. ძალიან კაფეო იყო რა მათთვის, რომ აშკარად აი ამ კაცთან გვინდა და ბუნებრივად წავიდნენ მე ამისკენ. ამდენად ამართლებს ხა ტრამპი მათ იმედებს და მოლოდინებს, ეგ სხვა საკითხი არის. მაგრამ აი კიდე ერთი მაშინ, ხო, აი რო დაუბრუნდეთ ჯერ ეს ამოვწუროთ ეს თემა. თქვი რომ აი მაინდა-მაინც იქიდან გამომდინარე, ხო, რა სოციალური ჯგუფიდანაც მოდის ჯეიდი ვენსი, მას უფრო მეტი სენტიმენტები აქვს, თქვათ ბენონის ტიპის კონსერვატორებთან, ვიდრე თქვათ ამ ტექ ოლიგარქებთან, ხო? და გარდა ამისა მას პოლიტიკურად ჭირდება ლავირება და მეორე აი ტრამპსა და მასკ შორის დაიწყო დაპირისპირება. ტარიფები არის, როგორც ტრამპი ამბობს, ყველაზე ლამაზი სიტყვა. და მისთვის არის ყველაზე მთავარი, ну რაღაც ცოტა ახირებასავითაც არის და ამ საკითხში მასკი ძალიან მკაფიოდ დაუპირისპირდა პირდაპირ ტრამპს არა, მაგრამ ნავაროს გავლით, თქვა რომ ეს არის სიგიჟე, აუცილებელია რომ პირიქით უფრო მეტი თავისუფალი ვაჭრობა გქონდეს. ამის საპასუხოდ საინტერესო დეტალი იყო, რომ ტრამპა თქვა ბოლოს მასკზე, რომ მაინდა-მაინც არ მჭირდებაო ეხლა უკვე, მაგრამ კარგი ბიჭია და მაგიტომ არისო ეხლა ჩვენს გუნდშიო. ანუ შეიძლება თუ არა რომ ამ ტექ ოლიგარქების და ადმინისტრაციის ურთიერთობები გაუარესდეს და ის დაპირისპირების მწვავე ფაზაშიც გადავიდეს. აქვე ერთ პატარა დეტალს გავიხსენებ. იგივე მასკთან დაკავშირებით მას ჰქონდა ძალიან კარგი ურთიერთობა ბაიდენთან და ბაიდენზე გაბრაზდა მაშინ როცა ბაიდენმა ის რაღაცა დიდ წვეულებაზე არ დაპატიშა. ერთ-ერთი ჟურნალისტი რომელიც კარგად იცნობს მას ეზრა კლაინის შოუში ყვებოდა რომ ძალიან გაბრაზებული იყო და ეს ბრაზი მეც გამიზიარაო და ამის შემდეგ დაიწყო მისი რაღაცა ჩამოშორება მათ შორის ამ პიროვნული წყენის გამო ბაიდენთანო და ტრამპმა ეს იცისო მისი ხასიათიო და ამიტომ ძალიან იფრთხილებსო, მაგრამ აი რა პირი უჩანს? კი, ანუ ილონ მასკი საკმაოდ ესეთი ემოციური ტიპი არის. ბავშვური პერსონაჟია, ბავშვური წყენა. ჟურნალისტი კარა სვიშერი, რომელიც ახსენეთ 90-მდან მოყოლებული არის ამ სილიკონის ველის ჯგუფებთან, ყველას იცნობს და მას სულ ამას ლაპარაკობს, რომ ძალიან ემოციურია, ძალიან ბავშვური არის, ინფანტილური არის და მარტივად ბრაზდება, კი. მე ესე აღვიქვავდი რომ ტრამპი და მასკი როგორც მინიმუმ 2026 წლის ბოლომდე ერთად იქნებოდნენ. და ეხლა მგონია რომ სტიმულები მაგისკენ მიუთითებს. რატომ? იმიტომ რომ ამ წამს ბევრ რესპუბლიკას სენატში და ჰაუსში ეშინია ტრამპთან დაპირისპირების, რომ თუ დაუპირისპირდებიან მას, ილონ მასკი იძახის რომ მე დავაფინანსებ თქვენ ოპონენტებს პრაიმერიებში. ანუ თქვენ ვეღარ იქნებთ მაშინ რესპუბლიკური პარტიის ნომინაციის მატარებელი, იმიტომ რომ აი სხვა მოგიგებ და მე ამას უზრუნველყოფ, იმიტომ რომ მათ ბევრ ფულს მივცემ. და ბევრ ფულს მივცემ, იმიტომ რომ რავი, ასობით მილიარდი მაქვს. სხვა ვინ უნდა მისცეს ფული თუ მე არა. ამის ხარჯზე ტრამპი ახერხებს, რომ კონტროლი შეინარჩუნოს საკანონმდებლო ფრთაზე. და რესპუბლიკელები მას არ აუჯანყდნენ ბევრ თემაში, რომელიც მათთვის გამაღიზიანებელია, მაგალითად უკრაინის საკითხი და ტარიფების საკითხი. თუმცა მე მგონია, რომ მაინც სტიმულები არსებობს, რომ ტრამპმა შეინარჩუნოს მასკი. მაგრამ მასკი ცხადია ამ წამს უკვე გაბრაზებული არის ცოტათი ტრამპზე. ეს ერთი. მეორე, მე მგონი დიდწილად ის თუ რას გააკეთებს მასკი დამოკიდებული არის დემოკრატებზე. ანუ მასკს სადმე წასასვლელი უნდა გქონდეს პოლიტიკურად იმისათვის, რომ დატოვოს ტრამპი და დატოვოს რესპუბლიკელები. დემოკრატებში ამ წამს სადაო არის ეს რამდენად არსებობს ეს ადგილი. გუშინ ნეით სილვერი არსებობს ესეთი ამერიკელი ანალიტიკოსი, რომელიც ალბათ არჩევნებში ამერიკაში ყველაზე კარგად ერკვევა. არსებობდა ადრეგიცატი 538, რომელიც აკეთებდა ელექტორალურ პროგნოზებს და მისი შექმნელი არის ნეით სილვერი. და ის იყო ვიც ყველაზე დიდი შანსი მისცა 2016-ში ტრამპს.
გუშინ ნეცილვერი იძახდა, რომ მისი აზრით 2028 წლის ფავორიტი დემოკრატებიდან არის ალექსანდრია ოკასიო-კორტესი, რომელიც არის სოციალისტი. და მიაჩნია, რომ არ უნდა არსებობდნენ მილიარდები. ძალიან ცუდი პერსპექტივაა. ხო, თუ ეგეთ სიტუაცია იქნება და მართლა ოკასიო-კორტესი იქნება დემოკრატების ფავორიტი 2028 წელს, მასკის გადასვლა დემოკრატების ფლანგზე გამორიცხულია. ანუ მაშინ მას ალბათ მოუწევს ბჭყალებში დალაგება იმ რესპუბლიკელებთან, რომელიც მას შეიძლება ზულს, მაგრამ იმათ ურჩევნია. ეს არის ერთი ვარიანტი. მეორე ვარიანტი არის, რომ დემოკრატების შინით ახლა არსებობს ერთი მოძრაობა, რომელიც ეზრა კლანის დაწყებული არის სწორედ, ეგრეთ წოდებული აბანდონს აჯენდა. რაც მიზანი არის, რომ დემოკრატები გახდნენ რაღაც ხალხის დერეგულაციის პარტია, რომ გაამარტივონ ბიზნესის მუშაობა, გაამარტივონ როგორც ასევე მთავრობის მუშაობა და მეტი რაღაც გაკეთება უფრო სწრაფად შეეძლოთ. ეს მემარჯვენეებს ძალიან მოსწონთ. შეიძლება ბევრ ამაში მაინც არ ეთანხმებოდნენ ამ მოძრაობას, მაგრამ დიდწილად იზიარებენ მის მიზნებს. თუ დემოკრატებში ამ მოძრაობის გამარჯვების ნიშნები გამოჩნდა, მაშინ პირდაპირ უფრო დიდი შანსი არის, რომ ტექ მემარჯვენეები იქით გადავიდნენ. მასკი მაინც ისეთი პერსონაჟი არის, მაგრამ თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ პირობითად ბეზოსი და ცუკერბერგი გადაიწევიან დემოკრატებისკენ იმ შემთხვევაში, თუ ამათმა გაიმარჯვოს დემოკრატებში და არა პირობითად ოკასიო-კორტესმა. ეხლა მოდი გადავიდეთ ყველაზე ესეთ თემაზე, ხელოვნურ ინტელექტზე, რომელიც ბევრ ინტელექტუალს თუ დაეკითხები, მაგალითად ეზრა კლაინი რადგან ვახსენე, კლაინს ყავდა სტუმრად თომას ფრიდმანი, რომელიც არის ნიუ-იორკ ტაიმსის ერთ-ერთი ყველაზე ძველი მიმომხილველი კოლუმნისტი, მწერალი და ძალიან გავლენიანი ფიგურა დემოკრატებს შორის განსაკუთრებით. ის ამბობს, რომ ყველაზე დიდი საფრთხე დღეს არის და არა მხოლოდ ის, რა საკვირველია, ძალიან ბევრი. ეს არის ხელოვნური ინტელექტი. არა ჩინეთი ამერიკის დაპირისპირება, არა სხვა რამ, მაგრამ არის არამედ ხელოვნური ინტელექტი და ჩინეთი და ამერიკა ერთმანეთთან დაპირისპირებისთვის კი არ უნდა იცლიდეს, არამედ ეს ორი ქვეყანა ისეთი, რომელსაც მხოლოდ მათ შეუძლიათ რაღაცად გააკონტროლონ ხელოვნური ინტელექტი, იმიტომ რომ თუ ადამიანის სახეობას ემუქრება სერიოზული პრობლემა მომავალში, ეს ემუქრება ხელოვნური ინტელექტისგან. ეხლა, როდესაც ხელოვნური ინტელექტი ქმნის, აბსოლუტურად შეუძლია შექმნას სრულიად ილუზორული რეალობა, ხო? ვიდეოთი, კონტენტით, შექმნას ყალბი ვიდეო, ყალბი ამბავი, და ისე შექმნას, რომ ამაში ეჭვი არავის არ შეეპაროს. ანუ აბსოლუტურად სხვა რეალობაში გადავდივართ, მათ შორის ილუზორული რეალობის შექმნაში, სადაც ადამიანების გონების გაკონტროლება არის უმარტივესი. ეხლა ორი თემა არის, აქ მინდა ავურიოთ ერთმანეთში ეს თემები. ერთი არის ის, რომ როგორ შეიძლება ამდენად ძლიერი იარაღი იქნას გამოყენებული იმ ტექ ოლიგარქების მხრიდან, რომელთაც აქვთ უზარმაზარი ფული, ყველაზე მეტი ფული, რომლებიც ფლობენ ამ ტექნოლოგიებს და მათი ინოვაციები მათ ხელშია და რომელიც ასევე პოლიტიკურ ძალაუფლებასაც ფლობენ და უზარმაზარი გავლენები აქვთ. ეს ერთი აქედან რომ დავიწყოთ და მეორე ბოლოს დავამთავროთ იმით, ხო, რა ტიპის საფრთხეა ეს ხელოვნური ინტელექტი და რის გამო გაჩნდა ასეთი პანიკური შიში, მათ შორის ამ ხელოვნური ინტელექტის შემქმნელ მამებშიც, ხო, ჩვენ გვახსოვს, რომ ძალიან ბევრი ამაზე პირველ რიგში ისინი ალაპარაკდნენ ამ საშიშროებაზე. კი ბატონო, მოდი, საფრთხეებს სამოწლად დავყოფ და ამას დავუკავშირებ პირველ შეკითხვას. საფრთხე არის ალბათ სამნაირი. პირველი არის შიდა პოლიტიკური, მეორე გეოპოლიტიკური და მესამე ეგრეთ წოდებული ეგზისტენციური. შიდა პოლიტიკური არის ყველაზე მარტივი. ეს არის, რომ მას შეუძლია უბრალოდ ძალიან მარტივად მოვატყუოს უამრავი ადამიანი, რომელიც გლობალურად ადენებს თვალს პოლიტიკას და არა მარტო პოლიტიკას. ყოველდღე Facebook-ზე რომ შევდივართ, ხედავთ რაღაცა ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილ ფოტოს, რომელზეც უამრავი ბებია კომენტარებს და გონიათ, რომ ნამდვილი არის. მუდმივად ხედავთ ყალბ ვიდეოებს, ტრამპის ხმით, სხვა პოლიტიკოსების ხმით და ტექსტით და ასე შემდეგ, რომელიც ძალიან გავს ნამდვილს და რთულია მიხვდე, რომ არის ყალბი და ადამიანებს ამის ჯერათ. თუმცა ძალიან კაფეო არის ყალბი ინფორმაციის შექმნის ამბავში ხელოვნური ინტელექტის გავლენა. მით უმეტეს რომ მას შეუძლია რომ თავისით ავტომატურად დაურეკოს ადამიანს და ელაპარაკოს მისი შვილის ხმით და დაარწმუნოს რომ ფული გადაურიცხოს რაღაცა ანგარიშზე. ანუ სერიოზული საფრთხეები არის ამ თვალსაზრისით. ამ მხრივ
არა თუ მათ მიერ კონტროლი არის საშიში, კიდევ უფრო საშიში მნიშვნელოვანი არის, რომ ხელოვნური ინტელექტი ხდება ძალიან იაფი და ხელმისაწვდომი. თუ მას აკონტროლებს რამდენიმე დიდი ინსტიტუტი, მაინც მთავრობა შეუძლია დაარეგულიროს, იმიტომ რომ ამ ინსტიტუტებზე გავლენის ქონა მარტივია. მაგრამ როცა ხელოვნური ინტელექტი ხდება ეგრეთ წოდებული open source, ანუ ღია წყაროსი, როცა კოდი უბრალოდ ინტერნეტში დევს და ნებისმიერ შეუძლია გამოიყენოს და ეს უკვე ალბათ გარდაუვალი არის, რომ ძალიან ძლიერი პროგრამები ესეთი ფორმით იარსებებს, ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ყაჩაღს შეუძლია რომ ეს გამოიყენოს სხვების მოსატყუებლად. ეს საფრთხე ძალიან დიდია. ეს არის შიდა პოლიტიკური. ამას კიდე რაღაც შედეგები მოყვება, მაგრამ რო არ გავწელო, ხა გადავალ გეოპოლიტიკურზე. და ეს არის ძირითადად ამერიკასა და ჩინეთის შორის დაპირისპირება. ამ წამს ჯერ კიდევ ამერიკა ბევრად უფრო წინა არის ხელოვნურ ინტელექტში ვიდრე ჩინეთი. მაგრამ DeepSeek-ის სახით ჩინელებმა აჩვენეს, რომ შეუძლია ძალიან სწრაფად და იაფად გააკეთონ ძლიერი ხელოვნური ინტელექტი. და იმ შემთხვევაში, თუ ეს წინსვლა გაგრძელდა, აი რა ტემპითაც მივდივართ, ესე რომ შეხედოთ. 2 წლის წინ ხელოვნური ინტელექტის IQ ესე ადამიანად რო გავზომოთ, იყო 90. და ახლა ხელოვნური ინტელექტის IQ ესე ადამიანად ისე რო გავზომოთ, არის 130. ანუ ვიღაცა პროფესორის დონეზე არის. თუ ეგრე გაგრძელდება, ჩათვალეთ, რომ კიდევ 2 წელიწადში ვამარტივებ, იქნება ყველაზე ჭკვიანი ადამიანი მსოფლიოში, შენი ტელეფონის პროგრამა, საგაზმობი უპირატესობით, რომელსაც შეუძლია, რომ დაჰაკოს ნებისმიერი უსაფრთხოების ბაზა, რომელიც ნებისმიერი ბანკის ანგარიში. ანუ ჩათვალეთ, რომ როგორც ბირთვული იარაღი რო შეიქმნა, სამყარო შეიცვალა, ეგეთი სამყაროს ცვლილება არის გეოპოლიტიკურად და დასწრებაზე არის, რომელი შექმნის ამას პირველად და მე რამდენად გამოიყენებ ან არ გამოიყენებ, ეგ შეიცავს რაღაც სამყაროსთვის ძალიან საშიშ საფრთხეებს. ძირითადად ისე უსაფრთხოების თვალსაზრისით, იმიტომ რომ მთელი სამყარო არის დაკავშირებული ინტერნეტის სახით და რავი, რომ კიბერშეტევა რო განახორციელო რომელიღაც ქვეყანაზე და დენი გათიშო ყველგან, ჩათვალე რომ ეს ქვეყანა ცოტა ხანი აღარ არსებობს. მეორე. და მესამე არის, რომელსაც ეშინიათ ყველაზე მეტად აი ამ სფეროში მომუშავე ადამიანებს, ეგ არის ეგზისტენციური საფრთხე. იდეა რომ ხელოვნური ინტელექტი ადგება და ყველას მოკლავს. რაღაცა ტერმინატორის და სამეცნიერო ფანტასტიკის იდეა არის გასაგებია და ცოტა წარმოუდგენლად ჟღერს, მაგრამ თუ შენ ქმნი პროგრამას, რომელიც არის ყველაზე ჭკვიანი არსება ამ პლანეტაზე და პლუს დაკავშირებული არის ინტერნეტთან და წვდომა აქვს ყველა ინფორმაციაზე, რაც ამ პლანეტაზე არსებობს, სულად გაუგებარია თუ ის რატომ უნდა ემორჩილებოდეს ვიღაცას. ამაზე ბევრი ლაპარაკი შეიძლება და ახსნა თუ რატომ და როგორ. მაგრამ მეგონი ყველანი ხვდები დაახლოებით რატომ არის საშიში რომ შექმნა არსება, რომელიც არის შენზე ბევრად უფრო ჭკვიანი. სემ ალტმენი, რომელიც არის OpenAI-ის აღმასრულებელი დირექტორი. OpenAI არის მთავარი ხელოვნური ინტელექტის კომპანია ჯერ კიდევ მსოფლიოში. სემ ალტმენი ხშირად აზრიერებს ხოლმე ელიეზერ იუტკოვსკის სტატიებს, რომელიც ლაპარაკობს იმაზე, რომ ხელოვნური ინტელექტმა შეიძლება ყველანი მოკლას. ანუ ამას ფიქრობს, ამის საფრთხეს ხედავს სოფლიოს წამყვანი ხელოვნური ინტელექტის კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი. ამის საფრთხეზე ლაპარაკობს ხოლმე მასკი. უსაც გონია თუ შევქმნით ხელოვნურ ინტელექტს და განმავითარებთ უფრო მეტად, ის მოგვეპყრობა ჩვენ ისე როგორც ჭიანჭველებს. ამ საფრთხეს ხედავს ჯეფრი ჰინტონი, აი ეს ერთ-ერთი მამა, თქვენ რომ მოიხსენიეთ, ეგ პერსონაჟი არის ჯეფრი ჰინტონი და ასე შემდეგ. თითქმის ყველა ამ სფეროში ეს უყურებს ამ საკითხს. დაახლოებით ამიტომ არის რომ ორი ძალიან განსხვავებული სტიმული აქვს ამ წამს ამერიკის მთავრობას და ბევრ ადამიანს ამ ტექსფეროში. ერთ სტიმული არის რომ მოდი პირიქით შევაჩეროთ ხელოვნურ ინტელექტზე მუშაობა, იმიტომ რომ თუ არ გავჩერდებით, რაღაც საშინელი ეფექტები შეიძლება მოყვეს და დიდი ძურები და შეიძლება ყველანი მოკვდეთ და მეორე სტიმული არის რომ პირიქით ვერ გავჩერდებით, იმიტომ რომ თუ გავჩერდით, ჩინეთი შექმნის ხელოვნურ ინტელექტს, ჩინეთი მოგვიგებს და დაიპყრობს სამყაროს. როცა ეს ორი განსხვავებული სტიმულია, რთული აქვს ლავირება. ამ სიტუაციაში არის ამ წამს გაჭედელი ამერიკა და აი ეს ტექსასტავი, ტექსასტავიც დაიყო. არსებობს ჯგუფი, რომელიც ემხრობა ეგრეთ წოდებულ ეფექტურ ალტრუიზმს და მეაჩნიათ, რომ პირიქით უნდა შევწყვიტოთ AI-ზე მუშაობა, თორემ საფრთხები არის ძალიან დიდი. და არის მეორე ჯგუფი, რომელიც აი რო ვახსენე, მარკ ანდრისენი, Netscape-ის შემქმნელი, ფიქრობს, რომ პირიქით ავაჩქაროთ აქსელერაცია, რაც შეიძლება მალე შევქმნათ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი რაღაცა იქნება, ეკონომიკურ განვითარებას გამოიწვევს და ჩინეთს მოუგებთ.
ეგეთ სიტუაცია. ანუ ამ შემთხვევაში ჩინეთია მთავარი სტიმული, ხო? თავრობებისთვის. ჩინეთი რო არ იყო, ანუ მთავარი არგუმენტი. კი, მე იმიტომ რომ როდესაც შემქმნელი მამები, ვინც ჩამოთვალე ახლა ყველა, ვინც ამ სფეროში ყველაზე გარკვეულია, ვინც იცის რას ქმნის. ხო? ორი არგუმენტია. ერთი არგუმენტი არის, რომ გამოიწვევს ძალიან სწრაფ ეკონომიკურ განვითარებას და კარგი იქნება მსოფლიოსთვის, რომ სიღარიბე შეიძლება დაასრულოს, მაგრამ ხშირად ეს არგუმენტი ბევრს არ აჯერებს რა, იმიტომ რომ შენ თუ ფიქრობ, რომ შეიძლება პირიქით მომკლას, ეს ცოტა არ არის დამაჯერებელი. მაგრამ როცა გეუბნებიან, რომ აი ახლა ჩვენ თუ არ შევქმნით ჩინეთი შექმნის, მაშინ უკვე სხვანაირად უყურებ, იმიტომ რომ კარგი, რისკია რომ მომკლას, მაგრამ ჩინეთმა რომ შექმნას, ეგეც მომკლავს და მირჩევნია მე შევქმნა და არა ჩინეთმა. ამიტომაც ეგ უფრო დამაჯერებელი არის ბევრისთვის კი. და მეორე თემა, იმდენი თემა არ ვიცი, რომ მე მგონი ვერ დავამთავრებ დღეს ამას ლაპარაკს, მაგრამ რაღაც ეტაპს დავამთავროთ. ამიტომ ორ თემას გამოვყოფ ახლა და მე გავაგრძელოთ კიდე ამაზე საუბარი. ერთი ეს არის, ხო, როგორ იყენებს ამას ავტორიტარიზმი, ხო? აი რაღაცა მე-18 საუკუნეში ჯერემი ბენტამმა რო შექმნა ციხის იდეა, პანოპტიკონის იდეა, სადაც ყველა სადაც ზედამხედველები ისე გაკვირდებიან, რომ შენ არ იცი, როდის გაკვირდებიან და მთლიანად გაკონტროლებენ და რადგან იცი, რომ არ იცი, როდის გაკვირდებიან, მთლიანად აი ამ რაღაცა თვითცენზურაში ხარ თავისთავად. ეს რაღაცა ისეთი შემაძრწუნებელი იდეა ჩანდა მაშინ. და ამის განხორციელება მე მოხდა, ხო? ეხლა ჩინეთში რაც ხდება ეს რაღაცა კამერები, რომლებიც ჩვენ სოციალურ ქცევას ასახავენ, შემდეგ ანგარიშებს წერენ, როგორი მოქალაქე ხარ, მანამდე ორველის Big Brother is watching you, ანუ დიდი ძმა გაკონტროლებს, ანუ ყველა მხრიდან გაკონტროლებენ, იციან რას აკეთებ. ეგეთი კამერები ეხლა თბილისში ჩამოიტანეს და რაღაც დაიხუნძლა თბილისი ამომცნობი კამერებით. ანუ ეს იდეა მე-18 საუკუნის ეს რაღაცა მაშინ დისტოპიური იდეა რაღაცაერად განხორციელდა მე-20 საუკუნეში და ეხლა ჩვენ გვაქვს სამყაროს აქვს ბევრად უფრო დახვეწილი, ასე ვთქვათ, იდეა როგორ უნდა გააკონტროლოს მთლიანად ადამიანების ცხოვრება ისე, რომ მდგრადი ავტორიტარიზმი შექმნან და მთლიანად გააკონტროლონ არა მარტო ამ თვალთვალით, არამედ მათი გონების სრული კონტროლით ილუზიური ამ ხელოვნური ინტელექტის მიერ შექმნილი ილუზორული სამყაროთი. არ ვიცი, რაღაცა ძალიან აპოკალიფსია, ხო? მოდი, კი, გეტყვით, რას ვფიქრობ. ანუ ეს საფრთხები ხომ ყოველთვის არსებობდა და გვესმის, რომ 1994 დაიწყირა დიდი ხნის წინ და ის რომ რაღაცა დიდი ძმა შეიძლება გვიყურებდეს და თბილისში ვხედავთ უკვე კამერებს რუსთაველზე, რომელიც ადამიანი თუ აქციაზე მივა, მერე აჯარიმებს. და ჩინეთშიც დაიწყეს 10 წლის წინ ეგრეთ წოდებული სოციალური კრედიტის სისტემა, რომ შენ თუ ცუდად მოიქცევი და რიგში ვიღაცას გადაუსწრებს, შენი სოციალური კრედიტი დაიწევს და მთავრობა ცუდად მოგექცევა. მაგრამ რაღაცა პრინციპული აშკარად იწვება ხელოვნური ინტელექტით. ეს არ არის უნარი, რომ ადამიანს დააკვირდე. აქ სხვა რაღაცა მნიშვნელოვანია. აქ მნიშვნელოვანი არის, რომ შენ ადამიანები აღარ გჭირდება იმდენად იმისათვის, რომ კონტროლი განახორციელო სხვებზე. რას გულისხმობ? ყოველთვის, ყველა დიქტატორს ჰქონდა ესეთი პრობლემა, რომ იგი დამოკიდებული იყო იმაზე, რომ ადამიანები მას ემორჩილებოდნენ. და თუ შენ ადამიანები აღარ დაგემორჩილებოდნენ, მაშინ აგიჯანყდებოდნენ, მოკლავდნენ, მოგიშორებდნენ. შენ ამაზე ნერვიულობა არ გიწევს, თუ შენ ადამიანები კი არ გყავს, რობოტები გყავს და ხელოვნური ინტელექტი გაქვს. ანალოგიურად, შენ შეიძლება ჩაიწერო შენი მოსახლეობის ცხოვრების თითოეული წამი და წუთი და მუდმივად იცოდე რას აკეთებენ, მაგრამ სიამდვილეში არ იცი როდის რას აკეთებენ. იმიტომ რომ ყველაფერს ხო ვერ უყურებ. ამ ხელა ადამიანური რესურსი შენ არ გაქვს, რომ დასვა ადამიანები და უყურონ ვიდეოს, ვინ რას აკეთებს, როდის, ხო? მაგრამ თუ შენ გაქვს ხელოვნური ინტელექტი, მოსაჩიგელია რომ ვიდეოები აჩვენო, ვინ რას აკეთებს და გამრავლო ეს პროცესი მილიარდზე, იმიტომ რომ რამდენ ხელოვნურ ინტელექტს გინდა იმდენს გაუშვებ შენ კომპიუტერებზე, მაშინ ეს პრობლემა აღარ გაქვს. ანუ შენ სუსში აღარ გჭირდება არც ერთი ადამიანი. შენი სუსი შეიძლება ერთი პროგრამა იყოს. და მაგისგან შორს არ ვართ. ანუ ხმის ჩაწერა თითოეული ადამიანის და ამის მიცემა ხელოვნურ ინტელექტისთვის, რომ განმიანალიზე, რამე ცუდ ხო არ ამბობს, რევოლუციას ხო არ გეგმავს, ჩემს წინააღმდეგ რამეს ხო არ გეგმავს. ძალიან მარტივია. ანუ შენ ადამიანის საჭიროება დაკარგე რაღაც თვალსაზრისით ავტორიტარიზმისთვის.
ეგ უფრო მეტად საშიში არის. იმიტომ რომ ხო, გამარტივდა რა. ეს ნაწილი ვერაფერს ვერ აუჯანყდები რა. სადრო რამე კარგი მითხარი. რამე კარგი მითხარი. და ისე გამოვიდა ჩვენი საუბარი. როგორ? ამინდი გამოიდარებს ერთ-ერთში. პალვალტოში სულ კარგი ამინდია. აქ სულ კარგი ამინდია კი. ესე იგი ძალიან არის ყველაფერი. რაღაცა ერთა. ყოველთვის შეიძლება უარესი იყოს, მაგაზე არ უნდა ვიყოთ. მაგრამ მოდი ერთს, კარგს ვეტყვი რომ არ არის აუცილებელი პესიმისტურად შევხედოთ, არსებობს მართლა ოპტიმისტური სცენარი, ხელოვნური ინტელექტთან, რაც არის რომ მართლა გამოიწვევს ძალიან სწრაფ ეკონომიკურ განვითარებას. იმიტომ რომ თუ ჩვენ გვეყოლება ხელოვნური ინტელექტი, რომელიც რავი, პირობითად კიბოზე კვლევებს შეატარებს ჩვენ მაგივრად და 100-ჯერ გაზდის ამ სფეროში პროგრესს, შეიძლება 5 წელიწადში და 10 წელიწადში გქონდეს რეალობა, როცა კიბოს განკურნავთ, შიც განკურნავთ, დაავადებები აღარ შეგვაწუხებს და შეიძლება არსებობდეს რაღაცა სცენარი, როცა 30 წელიწადში რაღაცა უტოპიაში ვცხოვრობთ. უბრალოდ, აი როგორც კაზინოში რო შედიხარ და რულეტკაზე ფულს დებ, რაღაცა რისკი არის. რისკი არის, რომ გამოხვიდე არაფრით ან ორჯერ მეტი თანხით. და ხელოვნური ინტელექტიც არის ეგრეთ წოდებული მაღალი ვარიაციის მქონე ტექნოლოგია. ანუ არსებობს შანსი, რომ უტოპია მოგიტანოს, თუ ის შექმენი, არსებობს შანსი, რომ დისტოპია მოგიტანოს. და ეგეთ ეხა კი, ამას აღარ შევეხები ახლა, იმიტომ რომ ამას სხვა გადაცემისთვის შევინახავ, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. გამოიწვევს ხელოვნური ინტელექტი ეკონომიკური პრობლემების მოგვარებას, სიღარიბის აღმოფხვრას, თუ პირიქით ის გამოიწვევს ისედაც ძალიან დიდი სხვაობის გაზრდას, რომელიც არსებობს ძალიან დიდ რებსა და ნაკლები შემოსავლის მქონე ადამიანებს შორის, ასევე ღარიბებს შორის. ანუ გაზრდის თუ არა ამ უფსრკულს და ამაში მიიღებს თუ არა აქტიურად მონაწილეობას, იმით რომ ადამიანებს ძალიან ბევრი ადამიანს წაართმევს სამსახურს, მაგრამ ბევრი პროფესიის აუცილებლობა აღარ იქნება. აი ეს დიდი თემაა და ეს თემა სხვა დროისთვის გადავდოთ. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სანდრო. წარმოუდგენლად საინტერესო საუბარი გქონდა მე მგონი. ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვარ. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ სანდროს დავემშვიდობებით, მართლაც არ ვიცი, ასე კარგად ბევრ პოდკასტს უყურებ ინგლისურად, ბევრ ლექციას უყურებ, მაგრამ მე მგონი ასე კარგად ჯერ არავის არ აუხსნია. ყოველ შემთხვევაში მე არ მომისმენია ის, რაც ახლა ამერიკაში ხდება და ხელოვნურ ინტელექტთან ხდება და ტექნოოლიგარქიასთან დაკავშირებით ხდება და ჩვენ ძალიან ცოტა ხნის შემდეგ დავბრუნდებით მინდი არაბულთან ერთად სტუდიაში და ამ თემას გავაგრძელებთ. მაგაზე სანამ ვისაუბრებთ, ძალიან კარგი იქნება თუ მივხვდებით რა ევოლუცია გაიარა Facebook-მა. მათ დაიწყეს ემოციური პროფილების შექმნა. მიზანი ჰქონდა, რომ აბა თუ შევცვლი ამათ რეაქციას და გამოვიდა, რომ შეუძლია რომ შეცვალოს. ეს ხო პირველი დიდი ჩარევა პოლიტიკურ პროცესებში Facebook-ის მხრიდან. ვერ ხედავთ ამ ხელოვნურ ინტელექტს. მაგრამ რეალურად ჩვენ გვკითხულობს ეს ხელოვნური ინტელექტი. ამერიკაში იყო შემთხვევა, რომ რაღაცა ეტაპზე ვიღაც ქალს უცებ დაუწყო საბავშვო პროდუქტების ამოყრა. და ორ კვირაში თუ ერთ კვირაში გაიგო, რომ ფეხმძიმედ არის. როგორ ხდება, ხო? მოდი აგვიხსენი.